ბრიუსელში ვიზიტის ფარგლებში საქართველოს იუსტიციის მინისტრი საშინაო საქმეთა საკითხებში ევროკომისარ სესილია მალმსტრომს შეხვდა. შეხვედრაზე თია წულუკიანმა სამინისტრო საქმიანობის შესახებ ისაუბრა, მათ შორის მართლმსაჯულების სისტემაზე, ასევე შრომის კანონმდებლობის რეფორმაზე, რომელიც იუსტიციის სამინისტროს თაოსნობით უკვე განხორციელდა. მინისტრმა ევროკომისარს ამ რეფორმების მომავალი საფეხურების შესახებაც მიაწოდა ინფორმაცია და აღნიშნა, რომ იგეგმება იუსტიციის უმაღლესი სკოლის, ასევე შრომის კოდექსში ქალთა უფლებების დაცვისათვის საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება. უმნიშვნელოვანესი თემა იყო მართლმსაჯულების რეფორმა, არასრულპლოვანთა კოდექსის თემა, შრომის კოდექსი და ბევრი სხვა საჭირბოროტო საკითხი. ძალიან დეტალური ინფორმაცია და ახალი ინფორმაციები მივაწოდეთ ჩვენ ქალბატონ მალმსტრომს ამ თემთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა განვიხილეთ მომავალი რეფორმის სტრატეგიებიც, იქნება ეს მიგრაციის კოდექსი თუ არანაკლებ მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ქვია ანტიდისკრიმინაციული კანონი. მიმდინარეობს კონსულტაციების მორიგი რაუნდი, მალე არასამთავრობო სექტორთან და სულ მალე შევძლებთ წავდგეთ კარგი პროექტით პარლამენტის წინაშე.